მოგვეცით მუშაობის საშუალება თავისუფალი მედია შეზღუდვების გარეშე, არა აგრესია ჟურნალისტებზე მედია ზეწოლის გარეშე, პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლა დანაშაული ამ მოთხოვნებით იმერეთის რეგიონში მოღვაწე მედია საშუალებების წარმომადგენლებმა დღეს ცენტრალურ ბაღში მდუმარი აქცია გამართეს. ჟურნალისტებმა ამ ფორმით არჩევნების დღეს 90-მიათე უბანზე მომხდარი ძალადობა გააპროტესტეს. ჟურნალისტების საქმის დროულ გამოძიებას და საჯაროდ ბოდიშის მოხდას ითხოვენ. შეგახსენებთ, რომ 8 ოქტომბერს 90-მიათე საარჩევნო უბანზე ჟურნალისტებს სავარაუდოდ ქართული ოცნების მხარდამჭერები დაუპირისპირდნენ, რა დროსაც ტელეკომპანია GDS-სა და იბერიის ტელეკამერები დაზიანდა. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება. მე მახსოვს წლების წინ ვიდექით ამ ადგილზე, სადაც იგივეს ვაპროტესტებდით, რომ შეწყდა ჟურნალისტებს ზეწოლა, გვადროვონ ნორმალურად მუშაობა და სამწუხაროდ დღესაც გვიწევს ამ მოთხოვნებით ისევ აქ დგომა და ერთმანეთის გვერდით ყოფნა, ვინაიდან 90-მიათე უბანზე განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ გამოვხატოთ ჩვენი პროტესტი, რომ ჟურნალისტს უნდა ადროვოს ყველა მუშაობა, უნდა მიეცეს თავისუფლად მუშაობის საშუალება და უნდა შეწყდეს ჟურნალისტზე ზეწოლა, ვინაიდან ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომლებიც ვალდებულები არიან ობიექტური და მართალი ინფორმაცია მიაწოდონ საზოგადოებას ნებისმიერი ადგილიდან, სადაც მნიშვნელოვანი ამბავი ხდება. არა აგრესია ჟურნალისტებზე, სწორედ ამ მიზნით შემოვერთით დღეს აქციას. მედიას უნდა ჰქონდეს საშუალება იმუშაოს თავისუფალ გარემოში და სივრცეში და მას არ უნდა ჰქონდეს შეზღუდვები და არ უნდა იყოს მოლოდინის რეჟიმში, რომ ვიღაცა მას ასე ვთქვათ ძალადობით უპასუხებს. კარგი იქნება, თუ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებიც დაინტერესდებიან ამ ფაქტით და ჟურნალისტების გვერდით დადგებიან ამ კონკრეტულ მომენტში, რადგან სახელმწიფოში უნდა არსებობდეს მეოთხე ხელისუფლებისთვის გარანტია იყვნენ თავისუფლად გადაადგილების საშუალება ჰქონდეს და ზუსტად ამ პროტესტით დღეს ვარ მე თქვენ ან ჟურნალისტების გვერდით. Thank you.